ერთადერთი გამოსავალი და ბერკეტი ეს არის, რომ მივმართო და ის მინიმალური იმედი მაინც გამოვიყენო, რომ იქნებ სამართალ არსებობდეს ჩემს მხარეს. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს ლუკა კინწურაშვილმა დეტალურად მოუყვა, როგორ გადაამეტეს უფლებამოსილებას მის წინააღმდეგ სამართალ დამცველებმა. პოლიციელების მხრიდან შეურაცხყოფისა და ფიზიკური ძალადობის შესახებ ინფორმაცია უწყებისთვის გამოძიების დაწყების მიზეზი გახდა. თუმცა დაისჯებიან თუ არა მოძალადე პოლიციელები რთული სათქმელია. იმის მიუხედავად, რომ დაზარალებული დეტალურად იხსენებს 9 ივლისს მომხდარ შემთხვევას, ჯერჯერობით საქმეში არ არის არც გარე სათვალთვალო კამერების ჩანაწერები და არც მუხიანის პოლიციის შენობაში მონტაჟებული კამერებია ამოღებული. მესაუბრებოდნენ უხეშად, რომ არეშნიათ არაფრის და გადაიღე და რაც გინდა გააკეთე, ვისაც გინდა დაურეკე, არნერი პრობლემა არ გვაქვს. მოდის ცოტა ხანში დაბრული მანქანით, შავი მანქანა დაბრული შუშებით, სადაც გადმოდის კიდევ ერთი თანამშრომელი, რომელიც არის სავარაუდოდ პოლიციის განყოფილების უფროსი. მეკითხება რა ხდება ლუკა, კამერა ჩაწიე, წოდება ხელში ტელეფონში, ტელეფონს მაგლიჯავს ეგრევე და დააკავეთო და ხელები გადამიგრიხეს. ფიზიკური შეურაცხყოფა მხოლოდ და მხოლოდ მანქანაში იყო. შემდეგ იყო უბრალოდ აგდებული საუბარი პირსინგებზე, ჩემს მხედველობებზე და ასე შემდეგ, ტატუზე, მერცზე, რა ვიცი, აი 1000 რაღაცაზე, რომელიც საერთოდ არ ეხებოდა ამ თემას. პოლიციის განყოფილებაში კინწურაშვილს მობილური ტელეფონით გადაღებული ვიდეო თავისუფლების სანაცვლოდ წააშლევინეს. თუმცა ეს პირობა პოლიციელებმა რა თქმა უნდა არ შეასრულეს და დაზარალებულმა 35 საათი დროებითი მოთავსების იზოლატორში გაატარა. მას პოლიციელის დაუმორჩილებლობას ედავებიან. თუმცა კინწურაშვილის მონაყოლიდან ირკვევა, რომ მისი დაკავება უკანონო იყო და რომ მის წინააღმდეგ პოლიციელებმა სავარაუდოდ სიძულვილით მოტივირებული დანაშაული ჩაიდინეს. ეს არის სიძულვილით მოტივირებული დანაშაული და მნიშვნელოვანი ანერო საგამოძიებო უწყებამ გამოკვეთოს ეს მოტივი და მისი გამოკვეთა მარტივად ამოიკითხება იმ მიმართვებიდან და ფრაზებიდან, რასაც ადგილი ჰქონდა ინციდენტის მიმდინარეობისას ლუკა კინწურაშვილის მიმართ. პოლიციელებმა სიტყვიერად და ფიზიკურად იძალადეს თორნიკე ობოლაშვილზეც. ჩანთის ჩხრეკაზე უარის თქმისა და უკანონო ქმედებების ვიდეოზე აღბეჭდვის გამო ის იძულებით წაიყვანეს თემქის პოლიციაში. წაართვეს ტელეფონი და დანაშაულის ამსახველი ვიდეოს წაშლის გარდა დაზარალებული ფიქრობს, რომ სამართალდამცველებმა მისი პირადი ინფორმაციაც უკანონოდ მოიპოვეს. პოლიციის შენობაში შესაბამისი დოკუმენტის გარეშე გახსნეს მისი ჩანთაც და მაშინ აღმოაჩინეს, რომ ძალას საკონსტიტუციო სასამართლოს მოსა მართლის მანანა კობახიძის უფროსი თანაშემწის წინააღმდეგ გადაამეტეს. ამის შემდგომ გამომართვეს ჩანთა და დაიწყეს მისი გაჩხრეკვა და ვიდეო გადაღება. მათ დასამწუხაროდ არც ჩანთაში აღმოაჩინდა რაიმე სახის უკანონო ნივთი. სამაგიეროდ აღმოჩნდა ჩემი სამსახურეობრივი მოწმობა, რომელზეც ეწერა, რომ ნამდვილად ვიყავი საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლის უფროსი თანაშემწე. აღნიშნულის შემდგომ ჩემ მიმართ აქამდე არსებული აგდებული ტონი ძირეულად შეიცვალა და დაიწყეს, რომ რაღაც გაუგებრობას ჰქონდა ადგილი, რომ თუ მე თავიდანვე ვანახებდი მათ ჩემს სამსახურეობრივ მოწმობას, ისინი მაშინვე გამომიშვებდნენ და ეს გაუგებრობაც არ მოხდებოდა. მეტი დამაჯერებლობისთვის ერთ-ერთ მამადგანმა დაიგინა. ასევე მითხრეს, რომ თითქოს ჩვენ ერთ საერთო საქმეს ვემსახურებოდით და ბევრი საერთო გვქონდა. კენდრიქს მეტი საერთო აქვს დრეიკთან, ვიდრე მე ყველა იმ პოლიციელთან, რომლებიც ასეთ უკანონობას ჩადიან, არღვევენ ადამიანის უფლებებს და აზიანებენ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტორიტეტს. ობოლაშვილი დროებითი მოთავსების იზოლატორში გადაყვანას მხოლოდ იმიტომ გადაურჩა, რომ პოლიციელებმა მისი სამსახურეობრივი ბარათი იპოვეს. მაგრამ ახალი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდნენ. რამენაირად უნდა გაემართლებინათ უკანონო ქმედებები? ამტკიცებენ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს თანამშრომელი პოლიციელის დაუმორჩილებლობისთვის დააკავეს. საქმე სასამართლოშიც წაიღეს და განხილვა 31 ივლისს ჩაინიშნა. პარალელურად პოლიციელების მიერ ჩადენილ სავარაუდო დანაშაულს სპეციალური საგამოძიებო სამსახური იკვლევს, თუმცა ოფიციალურად გამოძიება ჯერ არ დაწყებულა. ოფიციალურად გამოძიება ჯერ არ დაიწყეს გაუგებარი მიზეზით და გვითხრეს, რომ დავლოდებოდით, რაც არის თავისთავად კანონდარღვევა, იმიტომ რომ ჩასატარებელი არის დაუყოვნებლივი საგამოძიებო მოქმედებები, როგორიც არის მაგალითად ექსპერტიზა, რომ დაზიანებები, რაც ხელზე აღენიშნება, არ გაქრეს. ასევე აუცილებლად ამოსაღები არის ვიდეო კამერებიდან მასალები, მაგალითად შესაძლოა იქ ზაჯვარედიზე დაყენებული 112-ის კამერაში იყოს ჩანაწერები, ასევე პოლიციის შენობაში.
Полицейлებს დაუსჯელობის განცდა აქვთ და ფიქრობენ, რომ კანონდარღვევის შემთხვევაშიც მათ პასუხი არ მოეთხოვებათ. უფლებადამცველები თვლიან, რომ ძალოვანი უწყების წარმომადგენლების მხრიდან ძალადობისა და უფლებამოსილების გადამეტების შემთხვევებმა სისტემური ხასიათი მიიღო. ამ დანაშაულის აღსაკვეთად კი შესაბამისი უწყებები ადეკვატურად არ რეაგირებენ.